სტიქიასთან დაკავშირებით კომენტარი ქალაქის მერმა გააკეთა ამ დრომდე მუშაობას აგრძელებს შესაბამისი სამსახურები. მთელი ღამის განმავლობაში გადაუგებლად წვიმდა გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს ძალიან მჭიდრო და სადღაც 12 საათში მოვიდა მთელი თვის ნორმან ალექი, რომელიც რა თქმა უნდა ვერ გაატარა და მდინარეები ადიდდა და თქვენ ხედავთ ახლა რომ მდინარე ოღასკურა, რომელიც ვერ შეძრო ამ რაოდენობის წყლის გატარება, ადიდდა და გადმოვიდა და ძირითადად უხაიძის ქუჩიდან უფრო მეტად მთლიანად ავტოქარხნის დასახლებაში გადმოვიდა. ცენტრალურ ქუჩებზე არის მუშაობს ყველა სამსახური 24 საათიან რეჟიმში, თუმცა რა თქმა უნდა სტიქია არის და ზოგადად სანამ ეს ბუნებრივად მდინარეს დონე არ დაიწევს, ჩვენ აბსოლუტურად ყველა გასასვლელი გაუხსენით მდინარეს თუ შეიძლება, მაგრამ ძირითადად გვარსადენებიდან მდინარეში ჩაედინება და მდინარის დონე იმდენად აწეული, რომ პრაქტიკულად ახლა რაიმე სამუშაოები შეუძლებელია. გადაიღო უკვე საათნახევარია, ცოტათი დაიწია დონემ და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ სადღაც ერთ საათნახევარში ეს დონე მთლიანად დაიწევს. საკმაოდ ეს არ არის მარტო ამუბანში, რიონის დასახლებაში, ორის დასახლებაში ძალიან ბევრგან არის სხვადასხვა პრობლემები შექმნილი, მიწა ჩამოიშალა. ეხლა ნამდვილად თათვირების დრო არ არის, ჩვენ ყველა გამოსული ვართ გარეთ. ქუთაისში ამ დონის ნალექი 12 საათში, ალბათ ბოლო 4 წლის განმავლობაში არავის არ ახსოვს.